სახელი თან მამისათა და დაძისათა სულისა წმინდისათა ჩვენთან არც მერტი. მიოცავთ ნამდვილ დღესასწაულს და მოახლოებულ დღესასწაულს. შობა ყველა წმინდისა ღვთისმშობელისა. დღეს ამ საათზე დაიწყება სადღესასწაულო ულოცვა ალავერდის ტაძარში. მამა იოსები ჩაატარებს. ღამისდელა იქნება შუამთის, ახალი შუამთის დედათა მონასტერში. იცით თქვენ დიდი ტაძრის რესტავრაცია მიმდინარეობს და სამუშაოების გამო იქ პატარა ტაძარში მთავარანგელოზებში იქნება მსახურება და თუ ვინმე სურვილი აქვს მოუწევს ახლა დაშენებულ სტოვაში გაჩერება და ამიტომ თვილად უნდა იყოს ჩაცმული რომ ღამის სიცივემ ლოცვას არ მოგწყვიტო და აქ კიდევ ჩვეულებრივად დაიწყება 9 საათზე სადღესასწაულო დილის 9 საათზე სადღესასწაულო საფუძველი ყველა წმინდა ღვთისმშობლის შობის. მადლობთ მერც ყველაფრისათვის ყოველ წამიერად რასაც რო გვიგზავნის. განსაცდელს თუ სიხარულს განსაცდელი ეს ისეთი ღვთისწყალობა არის დაშვებული ჩვენზე თუ მას ღვთისადმი მადლიერებითა და ღვთისადმი თვითმოცემული გონიერებით მიიღოთ, მაშინ დიდ გამოცდილებას შევძენთ უხილავ და ხილულ ბოროძალებთან ბრძოლისა. ეს განსაცდელი გვაფხიზლებს ჩვენ და ვანახებს. თუ სასოს წარვიკვეთოთ, მაშინ რა თქმა უნდა საზიანოდ. მაგრამ განსაცდელს თუ ღვთის მოიმედე სულისკვეთებით, ღვთისა წინაშე მთხოვნები რომ შეგვეძიოს ამ განსაცდელში ესეთი შევხვდებით, მაშინ ჩვენთვის ეს გაკვეთილი იქნება, რომლის ვერანაირ საპასურს ვერ გადავედით ამ გაკვეთილიდან მიღებული გამოცდილებისა და ცოდნის სანაცვლოდ. გადასარტელი მხოლოდ ერთია, მოთმინებით, ღვთისადმი მადლობით, მადლიერებით, ღვთისა სასოებით, რომ აი ეს ხილული და უხილავი ყველაფერი ჩვენთვის, ჩვენი სულისთვის ასაშენებელი იყოს და არა პირიქით. ვადლობთ მერც ყველაფრისათვის, რასაც რო ვაძლევს. ეს მოწამეების ხსენება არის. თითეული მოწამის ხსენება, მოწამის ცხოვრება არის საოცარი ცხოვრება. ყველას ერთი მთავარი მიზანი ამოძრავებს. სიყვარული ღვთისა და მისი არდადევება არანაირი საშინელისა და ჯოლის წინაშეც კი. და აი 70-თაგანი მოციქულების ხსენება დღეს და აი მათი ცხოვრებაც ღვთისადმი ერთგულებისა და სიყვარულის ენით გამოუთქმელი უმაგალითო მაგალითია. მადლობთ მერც რომ მერტი თავისი წმინდანების ლოცვით და თავისი წმინდანების ცხოვრების თხრობით გვანახებს და გვამხნევებს რომ შევიმოწმოთ რომ ვერაფერმა ვერ დაგვაგვარგინოს ღვთისა სიყვარული და ღვთისა მოიმედება. გიმოცავთ რომ მაო დღესასწაულს მერტმა დაგლოცოთ ყოველ წმინდა ღვთისმშობელი იყოს ცველი და მფარველი შენზე ჩვენი და ვთხოვდეთ ყოველ წმინდა დედას რომ მოხსეს ღვთისმიერი მშვიდობა და ღვთისმიერი სიხარული. ასე უფრო მისამდე ჩვენთან არც მერტი.